Kapanilebis tema ertertia im gaxmaurebuli ambebidan, romlebits maqurebels TV25 eteris sashualebit mousmenia. Rom are chveni reportajebi bevri ram ubralo dar getsodinebodat. Magalitad ver gaigebdit rom Batumis saxamtsipo universitetis tvetmartveloba studentebs ganskhovebuli azres mkone mokhalakhebis gashavebas aizulebda. Ar getsodinebodat isits tu rogor gascemda direktivebs Batumis qopili meri Lasha Komakhidze, rata ambasadoris mshenebulobis sakitkhs saprtkhi ar shekhnoda. Tkuenamde verts is informatsia moividoda rom katsri COVID regulatsiebis fonze, rotsa qvelas gusghuda ნოცნების მაღალჩინოს ნები თანაგუნდელის ქორწილში მოილხენდნენ. ცხადია ჩამონათვალის საკმაოდ ვრცელია, მათ ნაწილს კი დღეს კიდევ ერთხელ გიჩვენებთ. TV25-ის რეზონანსული რეპორტაჟების არქივს თვალის სალომე უსტალიშვილმა გადაავლო. Ara moigo batonosuli ko ambasadori. Es ert-erti qvelaze gaxmaurebuli mokle teksturi shetqobineba, romelits Batumis sakrebulos qopilma tavumjdomarem imdroindeli meris Lasha Komakhidzisgan miigo. Kadrebi ekskluzivurat TV25-is kameris obyektivshi 2020 tsels moxda. Romara TV25 sazogadoeba ver gaigebda, rogor igebda Sulikotebidze Batumis merisgan direktivas pirdapir sakrebulos xdomaze. Heli am chris gan malo bashi chwero vidzakhti thro. Kalak suna kondes ante krisis suli gegma sagan gebu budgeti das. Shemnek turme ratu arghe buloben khalk sade tsala iskhnenda bulvaris gaskhuse bazem shchelobdno. Ჩვენი ექსკლუზიური ინფორმაცია იყო ბათუმის ყოფილი მერის ციხიდან გათავისუფლების ამბავიც. გიორგი ერმაკოვის საპატიმროს დატოვების შესახებ ინფორმაცია პირველებმა მაყურებელს სწორედ ჩვენ მივაწოდეთ. კი, საპატიმრო დავტოვე ამ ცოტაზე. ჩვენ მიყავით პირველები იმ დროსაც, როდესაც კომერციულ მოსყიდვაში ბრალდებულმა და სამსახურში აღდგენილმა მაღალჩინოსანმა ქედის მერიაში საკუთარ დაქვემდებარებაში მყოფ სამსახურში ოჯახის წევრი უკონკურსოდ დაასაქმა. მას შემდეგ, რაც ჩვენ აღნიშნული თემით დავინტერესდით, სიუჟეტის მზადების პროცესში შეპესეს დირექტორმა მალხა სურმაინძემ თანამდებობა დატოვა. არაუკრძალია სასამართლოს ჩემთან მიმართებაში, რომ ან არ მემუშავა, არა ვარ საჯარო მოხელე და ესეც მაძლევს უპირატესობას და ვაგრძელებდი სამსახურს, ვაგრძელებ ჩვეულებრივად. ქართული ოცნების დირექტივებს ასრულებდნენ და პოლიტიკოსების გაშავების კამპანიას აწარმოებდნენ ბათუმის სახელმწიფო უნივერსიტეტში. პოლიტიკოსებისა და განსხვავებული მოსაზრების მქონე ადამიანების დისკრედიტაცია სტუდენტებს ბათუმის საკრებულოდან ქართული ოცნების დეპუტატი რიჩარდ ცირაბიძე და ბესეუს თვითმართველობის თავმჯდომარე ლიკა დიასამიძე ავალებდნენ. TV25-მა მორჩილი სტუდენტების მიმოწერა ამ შემთხვევაშიც ექსკლუზიურად მოიპოვა. ამ შემთხვევაში ადამიანი გამოდის როგორც პიროვნება და არა დეპუტატი და შესაძლებელია მეგობრულ ჩატში მეგობრები ერთმანეთში საუბრობდნენ. ჩვენმე ვამხილეთ მართველი პარტიის წარმომადგენელი რიჩარდ სირაბიძე ავტომობილის მართვის უფლების მოწმობის გარეშე მართვაშიც. აღსანიშნავია, რომ აღნიშნულ სამართალ დარღვევაზე სამართალ დამცავებს რეაგირება არც ფაქტების გაშუქების შემდეგ ჰქონდათ. არ გაქვს მართვის მოწმობა? შეგიძლია მიპასუხო, გაქვს თუ არა მართვის მოწმობა? სამაგიეროდ რიგით მოქალაქეებს კანონდარღვევისთვის სათანადოდ რომ სჯიან, ამის არაერთი მაგალითი გვაქვს. მაგალითად, გავლენიანი დეპუტატის ქორწილი სწორედ იმ დროს გაიმართა, როდესაც მოქალაქეებს ქუჩაში პირბადის არ ქონის გამო აჯარიმებდნენ. თუმცა სანქცია არც სიძე პატარძალს, არც რესტორანს და არც სტუმრებს დაკისრებიათ. ვრცელი სიუჟეტი, რომელიც TV25-მა მოამზადა ხალხის ყურადღების ქვეშ დიდი ხნის განმავლობაში იყო. Salve, TV25-დან. Კამსალია რა. ერთი კითხვა მაქვს. მწვავე კრიტიკა და ყურადღება გიორგი მანველიძის ქორწილს ოპოზიციისგანაც ჰქონდა, თუმცა არც მეტი, არც ნაკლები, რამდენიმე თვეში თანაგუნდელის ხალხმრავალ ქორწილში ხელისუფლების მაკრიტიკებლები თავად შეიკრიბნენ. TV25-ის არქივში ეს მასალაც საგულდაგულოდ ინახება. ავიღოთ მარტივად ბანერი, რომელიც ჩამოხსნეს ვაქცინაციის მოწოდების და დააბნიეს სისხლიანი ბანერები. ხო ეს ხომ მიუთითებს იმაზე, რომ ხელისუფლებას არ აინტერესებს ეპიდემიის მართვა, აინტერესებს სხვა რამე.
Romarat Evelzahuti, Vershade Obdit, Pandemis, Pirobepsi, Ertherti, Sajaro, Baris, Pedagogabis, Banket, Shesahebat, Amzardelebma, Arts, Meat, Yards, Naglebip, Irdapir, Sabavstro, Bachimoil, Hines, Sopel, Zenichi, Banket, is Gamar to Shesahab, Informatia, Evelzahut, Ertherma, Ad Globrima, Exclusive Radmiatoda. Evelzahutis exclusive sujet is shem the Garta Sazogadobis to Snobilis Zedets in Swiss Sajaroskolis directoris Mimot Eras Pedagogeptan. Pirdabir Chatidans Arom, SMS Screenimogat or the Turugura Avalibden Natalia Kechamaze, Scolis Pedagogeps in a Sarcheno Agitatia Shimonazileobas. Evelzahutis exclusive informatia იყო ხულოს მერის ქმედებაც. Municipalitatis merma pandemisas texmet and the tanam shomeli gulhuad dajildova. Masaliseterji gasuidan meoredreski sajero mohele marebuli premia ukanda brunes pacts. Ajarism tavrobis tavum judomarets gamuech maura. Tonikerijuazem tkvarum. Tuvin mes gazrebas tan mimartebit. Probleme biaks gazrebineps the shiagnebinepsrum. Zimem dgomareobashi nebis meri premisadats achalisebish. შემთხვევები დაუშვებელია. Ხულოს მუნიციპალიტეტის მერის რამდენიმე რიგით თანამშრომელზე გაიცა დანამატი 50% ოდენობით. Აღსანიშნავია, რომ 2019 წლის განმავლობაში ტექნიკურად ვერ მოხერხდა დანამატების გაცემა აღნიშნულ თანამშრომლებზე. Რიგითი თანამშრომლების წახალისება მოხდა მარტის თვეში. Თუმცა ვიზიარებთ რა ქვეყანაში შექმნილ ვითარებას, დანამატის სახით გაცემული თანხა სრულად დაბრუნდა ბიუჯეტში. Evelzahutma Garkvia im eventis shesahebats, romelits mzime pit vitarebis ponze parola dunda gamar tuliro. Kluburi musikis moquarulebi, hutasamdi adamias, aeroporchi daged milts veulebaze malula depatishabudnen, 20 sujet shemdek, eventi arshetka. Evelzahutis sujet is sakmaud zviri dojda karaoke klub Marios, romelmat commandantis satis dros, restornis karits nobili influencerebis to his gago. Romarat Evelzahuti vershait obdit informatias imishesaheb to rogur sargebloben, snobili adamianebi gavlenebit. Ჩვენი არქივი კიდევ ბევრ ისეთ მასალას ინახავს, რომელიც საზოგადოების ინტერესის ქვეშ მოექცა და რომელზეც დიდი ხნის განმავლობაში საუბრობდით. Რომ არა TV 25 ბევრი რამ უბრალოდ არ გეცოდინებოდათ, რომ არა TV 25 ვერ მიიღებდით სანდო დაბალანსებულ და ამომწურავ ინფორმაციას. Ჩვენ განვაგრძობთ თქვენი ობიექტური ინფორმირებულობისთვის მუშაობას.